კომიტეტის თავმჯდომარე თინა თინხიდაშვილი ჩაგორთობა პირდაპირ ეთერში. ქალბატონო თინა, მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვითმეთ დრო. ქალბატონო თინა, თავდაპირველად იქნებ მოგესალმები ზალს თქვენთან სტუდიაში. ქალბატონო თინა, იქნებ დაგვიზუსტოთ თავდაპირველად არის თუ არა მინისტრთა კაბინეტის ახალი წევრების ვინაობა ცნობილი? არის თუ არა რა? მინისტრთა კაბინეტის ახალი წევრების ვინაობა თქვენთვის ცნობილი? ჯერ პირველ რიგში დაგიზუსტებ სხვა რამეს, რომ საქართველოს ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე არა ვარ, ევროინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე ვარ. და ძალიან ფანტასტიკური კომიტეტის თავმჯდომარე ყოფილი საქართველოს ურთიერთობებში ბატონი თედო ჯაფარიძე. თედო ჯაფარიძე. რაც შეეხება მინისტრების კანდიდატებს, ამ თემებზე მიმდინარეობს მსჯელობა, რა თქმა უნდა, საუბარი არის კონკრეტულ გვარებზე და სახელებზე, კონკრეტული კანდიდატები იხილება, მაგრამ მე ხლა ბუნებრივია ამ თემაზე საუბარი პირდაპირ ეთერში გამიჭერდება, იმიტომ რომ არც სწორი იქნება ეს ჩემი მხრიდან და უსამართლო ასევე იმ კანდიდატებთან მიმართებაში, ვინც შეიძლება არ გახდეს და სხვა გახდეს მინისტრი. კი ბატონო, ქალბატონო თინა, ორი მინისტრით განახლებული მთავრობა თქვენთვის მისაღებია? იცით რა, მე არ ვიცი ზუსტად ეს ესე იქნება თუ არ იქნება. ამიტომ მოვლენებს წინ გავუსწრებთ, გასაგებია რომ პრემიერმა დღეს ეს განცხადება გააკეთა, თუმცა ამ როგორც გითხარით, კანდიდატებზე მსჯელობა დაწყებული უმრავლესობის შიგნით და შესაძლებელია გადაწყვეტილებები სხვადასხვაგვარი იყოს მიღებული. ამიტომ მე ჩემთვის რთულია ეხლა ესე კონკრეტულად და დაზუსტებით ამ კითხვაზე პასუხი გაგცეთ. ორი მინისტრით განახლებული მთავრობა საკმარისია თუ არა? Ну, მე ვიტყოდი რომ ეს არ არის მხოლოდ ორი მინისტრით განახლებული მთავრობა, ეხლა ჩვენ ხუმრობდით რომ ბატონი შავლიაშვილი ისე გახდა მინისტრი და ისე წავიდა თანამდებობიდან რომ პარლამენტში საერთოდ მოსულა, ამიტომ განახლებული ეს მთავრობა ბევრი მინისტრით არის პარლამენტში მოსვლის თვალსაზრისით და მოსვლის გათვალისწინებით, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ამ ჩვიდით შემოიზღუდება, შემოიფარგლება ეს თუ არა, ამას ის კონსულტაციები გვაჩვენებს, რომელიც ამ დღეებში მიმდინარეობს. ანუ შესაძლოა ჩვენ მერვე მინისტრის გათავისუფლების მომწრენიც გავხდეთ უახლოეს მომავალში, ამას გულისხმობთ? და არ ვიცი, შესაძლოა გავხდეთ და შესაძლოა არ გავხდეთ. მე კიდევ ერთხელ ვამბობ, ამას ახლა ვერ. ამაზე კონსულტაციები მიმდინარეობს, ქალბატონო თინა. კონსტატაცია მიმდინარეობს ყველაფერზე, რაც დღეს ხდება მთავრობასთან მიმართებაში, მიმდინარეობს მთავრობის ახალ მინისტრებზეც, მიმდინარეობს ვადებზე, მიმდინარეობს პროცედურებზე, რომელთაც ეს ყველაფერი უნდა წარიმართოს. ყველა თემაზე ბუნებრივია, როდესაც მთავრობა მოდის ხელახალი ნდობისთვის პარლამენტში, ეს არის მდგომარეობა, როდესაც ბევრი კარი იხსნება და ბევრი თემა იხსნება. ამიტომ დიახ, საუბარი მიმდინარეობს ბევრი სხვადასხვა მიმართულებით, ეს შემიძლია დავიდეს. კი ბატონო, ქალბატონო თინა, ხომ არ იქნება ნდობის გამოცხადება ეს პროცედურა მხოლოდ ფორმალობა, ამას გეკითხებით იქნება გამომდინარე, რადგან თქვა საუბარია დაჩქარებულად განხილვაზე, რაზეც დღეს პრემიერმა უკვე ისაუბრა. ახო, მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს ასე არ იქნება. ყოველ შემთხვევაში უმრავლესობაში განწყობა დღეს ესეთი არ არის, რომ ეს იყოს ფორმალობა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მანამდე კითხვაზე რაც გიპასუხეთ, მე ვფიქრობ სწორედ ამის დასტური იყო, რომ ეს არ იქნება ფორმალობა. იმის შემდეგ რაც შეთანხმება მოხდება, ნუ თვითონ პროცედურა კენჭისყრის, რა თქმა უნდა, ყოველთვის ფორმალობაა ის, მაგრამ პროცესი ნამდვილად არ არის, უკვე არ არის ფორმალობა, ამიტომ შეგვიძლია ამაზე უკვე როგორც მოცემულობაზე ისე ვისაუბროთ. თქვენ ფაქტობრივად განაცხადეთ, რომ შესაძლოა სხვა კანდიდატებიც გადაიხედონ, ხო სწორად გავიგეთ, ქალბატონო თინა? და კონსულტაციები მიმდინარეობს. ყველა შესაძლებელია ორი დღის წინ. ორი დღის წინ ჩვენ ყველანი ვამბობდით, რომ ბატონი ყიფიანი არსად არ მიდიოდა, მიუხედავად იმისა, რომ მისი განწყობა ჩვენთვის ცნობილი იყო, ხო? იმიტომ რომ არსებობს რაღაცა თამაშის წესები, გუნდურობა, რომელიც გამოც ტელევიზორში ყველაფერს არ ლაპარაკობ. ამიტომ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რა წაღამთქვი, რომ როდესაც მთავრობა მიდის ნდობაზე პარლამენტში, ასეთ დროს ყველა თემა იხსნება დისკუსიისთვის. ეს არაფერს არ ნიშნავს, არ ნიშნავს, რომ ერთი მეშვიდე ან მეცხრე მინისტრი უნდა გადადგეს, ან უნდა გადააყენონ, ან მთავრობამ უნდა, პარლამენტმა უნდა დააყენოს საკითხი რაღაც სხვაგვარად, ეს ამას არ ნიშნავს, მაგრამ მთავრობის პარლამენტში ნდობაზე მოსვლა ნამდვილად და 100%-ით ნიშნავს იმას, რომ ყველა კარი და ყველა კარი ღიაა და ყველა თემა ღიაა დისკუსიისთვის. კი ბატონო, ყველა კარი და ყველა თემა არის ღია პირადად. მაქსიმალურად ფორმალურ ფორმალობის ჩარჩოებში დავრჩე იმისათვის, რომ რამე ისეთი არ თქვა, რაც შემდგომი სპეკულაციის საშუალებას მისცემს მედიას. ქალბატონო თინა, პირადად თინა ხიდაშელს რა არ მოსწონს მთავრობის საქმიანობაში? ანუ პრობლემა, ან თქვათ პრობლემები, რომლებსაც ხედავთ, საჯაროდ ვისაუბროთ, თუ შეიძლება.
კი, მე ამაზე ყოველთვის საჯაროდ საუბრობ. მე არ ვეკუთვნი იმ ადამიანებს, რომლებიც თვითკმაყოფილებაში არიან ჩავარდნენ და ყველაფერზე თავს აქნევენ, ყველაფერი მოწონთ და ყველაფერი აღთავანებულები და ბედნიერები არიან. ესე არ არის ნამდვილად. Art საქართველოა დღეს იმ ტიპის ქვეყანა, სადაც შესაძლებელია ასეთი ვითარება გქონდეს და ასეთი მთავრობა ყავდეს. ძალიან ბევრ რამეზე შეგვიძლია ვისაუბროთ, მათ შორის იმაზე, რომ ხდება არის ვითარებები, როდესაც კოორდინაციის ნაკლებობა, როდესაც ინფორმაციული უზრუნველყოფა არ ხდება ამა თუ იმ თემის, ამა თუ იმ საკითხის და ეს ქმნის შემდეგ პრობლემებს, როდესაც ნაჩქარევად ხდება განსაჯაროება თემების, რომელიც ბოლომდე გავლილი არ არის და შემდეგ თითქოს ისეთი განსაჩნდება, რომ თავრობა მოუმზადებელი იყოს. სინამდვილეში ჩვენს ქვეყანაში ყველაფერი საფიქრია, საჯაროებაც კი მოსაფიქრია, როდესაც ჩვენ გინდა, რომ პროცესი გახსნა და მაქსიმალურად საჯარო იყოს, მე ამას სხვა სახელებს არ ქმნიან ხოლმე და მთავრობის მოუმზადებლობას ეძახიან. მე რა თქმა უნდა მაწუხებს ის, რაც ხდება ლართან მიმართებაში და იმ ერთი საკომიტეტო მოსმენის გარდა, რომელიც საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში გაგზავნა, სწორედ ამის გამო, რომ ფართო ფორმატიანი და გრძელ ფორმატიანი იყო, ბევრ კითხვაზე პასუხის მოსმენის შესაძლებლობა იყო და ბევრი თემა დეტალურად გავიარეთ. იმის შემდეგ ბევრი რამ მოხდა და მე ვფიქრობ, რომ მსგავსი ტიპის დისკუსია საზოგადოებას აღარ მოუსმენია, არადა ასეთ დროს მინიმუმ რასაც იმსახურებს საზოგადოება არის ის, რომ მასთან მუდმივ კომუნიკაციაში იყვნენ განსაკუთრებით ის მინისტრები, ვისთან მიმართებაშიც ყველაზე მეტი ინფორმაციული შიმშილია, ანუ თემებზე, რომელსაც ყველაზე მეტი ინტერესი აქვს. ვინ არის ასეთი მინისტრი, ქალბატონეთინა? ამ შემთხვევაში ფინანსთა მინისტრს საუბრობ. მე არ მომწონს, რომ თავდაცვის მინისტრი, რომელსაც ძალიან დიდი ხანია პარლამენტში იბარებს ოპოზიცია და მათ შორის ის პოლიტიკური ძალა, რომელიც გუშინ ჩვენი კოალიციის წევრი იყო, დღემდე არ მოსულა პარლამენტში და პასუხი არ გაუწია. ბევრი რამე არ მომწონს, რა თქმა უნდა, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის ცოცხალი პროცესი და ღმერთმა დაგვიფაროს, რომ ახლა რაღაცა რიგში ჩავდგეთ და ყველანი თავის დაკვრის რეჟიმში ვიყოთ ამა თუ იმ საკითხთან მიმართებაში. იმიტომ რომ ჩემი აზრით ეს თავრობის იჯანსაღის ყველაზე საუკეთესო შესაძლებლობა მაშინ ჩდება, როდესაც იმავე გუნდის წევრები, როგორც გუნდში, ასევე საჯაროდ სხვადასხვა თემებზე ღიად საუბრობენ და ამ დისკუსიის შესაძლებლობა იქნება. კი ბატონო, ქალბატონო, საინტერესოა. მე შემიძლია უფრო სამჯერ მეტი ვილაპარაკო იმაზე, რაც მომწონს, გასაკუთრებით ჯანდაცვის სამინისტროსთან მიმართებაში, სასჯელ აღსრულების სამინისტროსთან მიმართებაში, რომელიც ჩვენი ყველაზე დიდი სისუსტე იყო და დღეს მადლობის მეტი არაფერი არ შეიძლება უთხრათ წინა მინისტრს, ბატონ სოზარს და დღევანდელ მინისტრს ორივეს. შეგასაკუთრებით სამინისტრო ყოველგვარ მოლოდინებს აჭარბებს, იმდენად რადიკალურად შეცვლილია ასევე იქაც ვითარება, არის კრიტიკული წერტილები, სადაც რომელიც იყო ყველაზე მტკივნეული და მძიმე ჩვენი ქვეყნისთვის და დღეს ყველაზე უფრო კარგად და ნათლად ჩანს, როგორ შეიძლება ვითარება სწრაფად გასწორდეს, როდესაც კეთილი ნება არსებობს, პოლიტიკური ნებაა და სწორი ხელმძღვანელი ყავს ამ სამინისტროს, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არ ნიშნავს, რომ ყველაფერი იდეალურად არის და ხა ბედნიერების საბურველში უნდა გავახვიოთ. კი ბატონო, ქალბატონო თინა, რიგარეში საპარლამენტო არჩევნებზე მუდმივად არის საუბარი. რამდენად სერიოზულად განიხილავთ მართლ კოალიციაში ამ საკითხს? არა, ამ თემაზე საერთოდ არანაირი განხილვა არ არის, არც სერიოზული და არც არასერიოზული. ამაზე ანეკდოტებიც კი არა გვაქვს, რომ ხუბრობით მაინც ლაპარაკობდეთ. ესეთი მომენტი ძალიან გარდაუვალად დგება, თუ მთავრობა მაგალითად ეხლა ჩავარდა, რასაც არ ველოდები, მაგრამ თეორიულად თუ ლაპარაკობთ, ეს არის ერთადერთი შესაძლებლობა. თეორიულად და რაღაც აბსტრაქტულად რიგარეში არჩევნები არ ინიშნება, ასეთი უფლებამოსილება ჩვენს კონსტიტუციაში არ არის. ამას სჭირდება ძალიან კონკრეტული კონსტიტუციური მოცემულობის შექმნა, რომელსაც მე არ ველოდები ამ პარლამენტის და ამ უმრავლესობის პირობებში. ძალიან დიდი მადლობა, თინა ხიდაშელი საუბრობდა საკანონმდებლო ორგანოდან პირდაპირ ეთერში. ბატონო ზაალ.